ლაპარაკი იმის თაობაზე, რომ როგორ მომავალში რა გაექნა, რა გაეკეთებინა, ამბობდა, რომ შექმნიდა ტელევიზიას დაარსებდა საკაბელო იმას ტელევიზიას კაბელებში ჩართვებს დაიწყებდა, რაღაცები შექმნიდა, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციას. დღეს ველაპარაკე 2 საათიზე, ჩვეულებრივი ლაპარაკი ქონდა, ჩვეულებრივი რაღაცა, ჩვეულებრივი მოკითხვით, ჩვეულებრივი რაღაცები. აი ეგ იყო, ეხლა ვიკებ ამას. დიახ, თქვენ ახლა მოისმინეთ ეროსი კიცმარიშვილის ერთ-ერთი ახლო მეგობარი იქ, რომ ვინმე რამეს აპირებს და ვინმე რამეს ელოდებოდა. იარაღთან დაკავშირებით რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ? აქამდე ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ იარაღს ეროსი კიცმარიშვილი არ ატარებდა, თუმცა პროკურატურამ გაავრცელა ინფორმაცია ცოტა ხნის წინ იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს 15 ივლისს დარეგისტრირდა მის სახელზე იარაღი. იარაღის ყიდვა უნდოდა, რომ თავი ძმისთვის საჩუქარი უნდა გაეკეთებინა. დაბადების დღე ჰქონდა თავი ძმას და ფიქრობდა, როდის გითხრათ მან ამის შესახებ? გუშინ გითხრათ თქვენ ამის შესახებ, რომ ის იარაღის ყიდვას აპირებდა, დღეს აპირებდა იარაღის ყიდვას? კი, გუშინ აპირებდა. რამდენად გჯერათ თქვენ თვითმკვლელობის ვერსიის თვლით, რომ ეს შეიძლებოდა ყოფილიყო თვითმკვლელობა, შეიძლებოდა ეს ყოფილიყო უბედური შემთხვევა? ერთად ვიყავით მე და ის და ერთად ვიყიდეთ, ერთად შევიძინეთ ორივე იარაღი. იარაღი რო ვიყიდეთ, იმაზე წავედით საბუთის ასაღებად გუშინვე, ითქვა, რომ თავი ძმას უნდა აჩუქოს საჩუქარი, გაუკეთოს დაბადების დღის საჩუქარი იარაღით. ამ დროს მე გადამეცი ვიფიქრე, რომ მე იმას ვიყიდე იარაღს. მივედით ერთად მაღაზიაში, სადაც ამოგვიწერეს საბუთი ორივეს, წავედით და ვერ მივუსარით პოლიციაში და თქვა, რომ მოდი დილით მივიდეთ. დილით მე უთხარი, რომ მე ვერ გავიღვიძებ ადრე, მე 10 საათზე მისულა თვითონ, მე შუა დღისას რო ველაპარაკე, მითხრა, რომ ვიყავი. გავაკეთე, უცებ გამიკეთეს ყველაფერი, 1 საათში დაიბარეს, წამოვიღეო და ჩვეულებრივად შენც მიხვალ, ჩვეულებრივად წამოიღებ. თანხები გასასწორებელი იყო რუსთავში, როგორც ვიგებ მეც იმ ინფორმაციებს.